ბოლო დროს საქართველოს ულამაზეს კუთხეს, სამეგრელოს როცა ვստუმრობ, გზადაგზა ლამაზ ოჯახებს გაცნობთ ხოლმე. ან რას ნახავთ იმაზე უკეთესს, რაც მეგრულ სტუმართ მასპინძლობას ახასიათებს. ეს ჩხოროწყუს რაიონი სოფელი ხაბუმეა. აქაურობას ჯუმითის უბანს ეძახიან. ჯალაღონიების უძვირფასეს ოჯახში ვართ. აღდგომის დღესასწაულზე გადავწყვიტეთ, ჩემი მეუღლის სიძისა და დის ოჯახში შევკრებილიყავით და ქრისტეს აღდგომა მიგველოცა ერთმანეთისთვის. მეგობრებო, ქრისტე აღსდგა, სამეგრელოში ვარ, ჩემს მულთან და მის ოჯახში, სოფელი ხაბუმე გახლავთ, სადაც არაჩვეულებრივ ოჯახში შევიკრიბეთ დედ-მამიშვილები და მინდა ახლა უბრალოდ გადავავლოთ თვალი, უფრო სწორად თქვენ გაგაცნოთ ისინი. გამარჯობათ, მიულოცეთ აბა მეგობრებს ქრისტეს აღდგომა. ჭეშმარიტად მრავალს დაესწარით თქვენც და ჩვენი ძვირფასი მეგობრებიც. აბა, უნდა გამოგცადოთ იმერელო, ხომის შეზელვა როგორ გამოგდისო. მე, როგორც სამზარეულოს მოტრფიალემ, მაშინვე დავამტკიცე, რომ ღომის მოყვარულთა საზოგადოებას მივეკუთვნები და რა თქმა უნდა, არა მარტო ღომის მომზადება ჩემი სტიქიაა. აგერა ქალბატონი ნათელა სამეგრელოში მულმა მიაყენა ღომს. აქით კუჭმაჭი თუ თუხთუხებს, იქით ღომს ზილავს ქალბატონი ნათელა და ეს არის პირველი ტესტირება ქალბატონ სამეგრელოში ქალბატონი ნათელასი იცოდა თუ არა ღომის კეთება. ეს ჩემი მაზლის მეუღლე ნინიკოა. რა ყოჩაღი? რატო არა, ნახე რა ყოჩაღი რძალი და მული მყავს. ჩემო ძვირფასებო, უბრალოდ სუნი არ იგრძნობა ვიდეოში, მაგრამ დამერწმუნეთ რომ გემუებია საოცარი. მოკლედ დავტრიალდით რძლები. მაგრამ მთავარი საქმე ამ ოჯახის დიასახლისზე, ჩვენს მულზე ნათიაზეა, რა თქმა უნდა. თითქმის შემოაღამდა სოფელს. მოწვადისა და მეგრული კუჭმაჭის, ჯურჯანის სურნელი გააქვს და გამოაქვს ნიავს. მწვადის მომზადება ჩვენმა სიძემ, ბატონმა მალხაზ ჯალაღონიამ ჩაიბარა. მოძველებულ მარანში, რომელსაც მეორე დღეს დანგრევას უპირებენ, ღვინის დაჭაშნიკების დროც მოვიდა. მრავალი წანა დუდგუმდა ასე ის უნდა დგუმა ესე ღვინო ხო რა სიგარა და სიხარული ჯანმრთელია ბედნიერა ენა მხიალუშმა გიმუამიშმა მიდგა. ეს ჩემი მამამთილია, ბატონი გერონტი. სტუმრების მოლოდინში ვართ. აქვე მცხოვრები უახლოესი ადამიანები გვესტუმრებიან და გაიმართება ნადიმი. სმაჭამა დიდად შესარგი. ყველაზე უფრო ბავშვებს უხარიათ ერთმანეთი. და აი ისინიც. სტუმარი რომ ღვთისაა, ამ ოჯახში ყოველთვის იგრძნობა. ლოზოჯით! ეს კი ჩემი მაზლი, მათე ჭითანავაა. ეს აღდგამ რა ვარ, სიკეთე და სიხარული მოგცეს. მრავალ აღდგომა დაგვასწრეს დღეს აქეთ ჩემს დასამ, ჩემს სიძესთან ვიყოფილი და ამასთან ერთად ვხვდებით კიდევ ამ სააღდგომო დღესასწაულებს ჩვენთან სამეგრელოში აღდგომა ახალ კვირამდე მიდის და ერთი კვირა არის სააღდგომო დღესასწაულები და ისე აღდგომას ამაღლებამდე ზეიმობენ ქრისტიანები და ერთმანეთს ქრისტეს აღდგომას ამაღლებამდე ულოცავენ და მოდი დღევანდელ დღეს გავიმარჯვებთ, ჩვენ შეხვედრას გავამარჯვებთ, ჩვენს ამ შეხვედრას გავამარჯვებთ და სიკეთე და სიხარული მოგცეს ღმერთმა. არა, ჩემ გამარჯვება და მოდი დღეს იმათი დღეა და მოდი ღმერთმა ნათესი ამყოფა. მას ვეთხოვოთ, რომ ყველაზე მაღალ და ნათესი ყოფილიყოს მაგათი სულები და გამხსენებლად ჩვენ დიდხანს ვიყოთ. ქრისტე აღდგა. ჭეშმარიტად. ქრისტე აღდგა. ჭეშმარიტად აღდგა. ჩემი დაგდა. ხუჯა პეპელი. ანრი და ვიცოლა ეს დააჯიბრეს კვერცხები ერთმანეთს. დამთავრდა სუფრა და მასპინძლებმა სტუმრებიც დიდი პატივისცემით გააცილეს. ბოლოს კი ერთი მეგრული ტრადიციის შესახებ. ეს არის ღომიდან ამოღებული ქერქი, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ თუჯის ქვავში მოხარშულ ღომი იკეთებს. ამას ქვია მეგრულად ნახვაწა. მაგრამ ეს სწორფასია ჩუპაჩუპსის, ეს სწორფასია ბატიბუტის და ამით აი ასეთი ბუხრის პირას ძველად მეგრელები ერთმანეთს სიყვარულს და მეუბნად და ადამიანობას ეფიცებოდნენ და ესიყვარულებოდნენ აი ამ ნახვაწათ. და ღვინოს სვამდნენ, ხო? ღვინოს სვამდნენ, რა თქმა უნდა, ამაშიც სვამდნენ ღვინოს. ამაშიც დაილებოდა ღვინო თავის დროზე, მეგობრე, აი ამაში ჩაასხამდნენ და ამით ისმენდნენ, მაგრამ თვითონ ეს ნახვაწა არის რაღაცა უგევრიელესი რამე, ვისაც ეგრეთვე თუ გაუსინჯავს, აუცილებლად მეორე და მესამედ ყოველთვის მოუნდება ამის გასინჯვა. თქვენ გაგიმარჯვებთ ჩემო ქართველებო, ეს არის ერთ-ერთი მეგრული ლამაზი ტრადიცია. დილა მშვიდობისა დედამიწაო, გათენდა. ახლა ზის სხივზე უნდა გაჩვენოთ სოფელი ხაბუმე, კერძოდ ჯალაღონიების ოჯახი. აქვე ეზოს ბოლოში თხილების ბაღია. წუხელის ჯერ კიდევ ღვინოს რომ აჭაშნიკებდნენ, ამ დილიდან იმ მარანის დარღვევა დაიწყო. მალე აქ ახალი მარანი აშენდება. ეს მასალა კი მარნის ასაშენებლად არის გამზადებული. დათა დილა მშვიდობის მიესალმე. დილა მშვიდობისა, მშვიდობა მოგცეს ღმერთმა. ქრისტე აღდგა, მრავალს დაგასწრეთ კიდევ ერთხელ. ჭეშმარიტად. რომელ სოფელში ვართ ახ სად ვართ აბა უთხრა საზოგადოებას? ეხლა ვართ ჩხოროწყუს რაიონის სოფელ ხაბუმე, ჯუმითის უბანი, ჯალაღონიებთან ოჯახში, რომელიც არის შენი სიძე. ჩემი სიძის ოჯახია და აქ ყველა ჯალაღონიები ცხოვრობენ, კაი ხალხი, საყვარელი ადამიანები და მივულოცეთ აღდგომის დღესასწაული. დღესასწაული ცალკე ჩემ. თქვენც გილოცავთ მრავალ საერთს. ბუს გამიორს. მე.